ეს ჯამ დავიწყეთ. გიყოფა, უტუბი. მიუძღნა. ხი! აი ეს დავდიო, ჩაი. ჩეს. აა, ხარონ გამაუძე ცოტა მომიტეხი რა. ეხლა. Later bitches. ცოტა მეტად მასმევიდა. ძალიან ცოტა დაისხიწოდი. კი, ძალიან ცოტა. ძალიან ცოტას დავისხავ. Later bitches. Ancho, silbirshi gamastre? Ar vitsit. Shen ras gamastrebshi, chemas sakartvelos samgzis chempioni, Evropis khutgzis 4 tseli, ik viqao 5 tseli diamanta kide, sul ramdeni 9 tseli. Davdget. Davdget. Okay. Bazari ara. Tinkha. ხომ გაგასწარი, ბრატ? ხომ გაგასწარი? ჰა? არ ეთლებ. რატო? ჩილები მქონდა დასაჭრელი. Damn it feels good to be a gangster. Okay. ეე, აშო. დაგაჭრა ძმა. აჰა. დავაი, ახა დავდი. ბაზარია, დავაი. შენ რა გონი, მომიგებ? 3 2 ხომ გაგასწარი, ჰა? ხომ გაგასწარი, ბრატ? გამასწარი, მაგრამ იმედო გამასწარი, რომ შენ ბოტასები გეცვა, მე ჯუსტები მაცვია. Damn it feels good to be a gangster. ეე, რაშო? აგი რა ბოტასებს გაცვი. დავაი, ახლა ხო გაცვია? ბაზარია. ახლა დავდგეთ. ბოტასებით ვინ უნდა გამასწროს? დავაი, მოდი. დავაი. 3 2 ხომ გაგასწარი, ბრატ? მაი, შენ ჩემზე სტრაფი ხარ, მანქანით რო ვიყო გაგასწრებდი. Damn it feels good to be a gangster. Okay. Body. Bazari ara. Body. Mankani tsamna gamartsoshi. Body. Ha? Khom gagasari, ha? Mankani tas gagasari, bicho. Mai proste gazena musheverde kide pagrishka ak dashvebuli, bicho da magito gamastari tore. Damn it feels good to be a gangster. Dai, dai. Tamo. ეს ახალი საათი შეუჯამ თლიან. ახალი საშაურმია, იმენა აქვე აწყობენ ლავაშს აქვე. რას მეუბნები? კი არა, აწყობენ აქვე, ყიდულობენ. ბიჭო, ლავაშს არ ყიდულობენ, მე ვიყო კიტრი, იმენა აქვე აწყობენ. აუ, ნუ მიმკითხე, მე ვიყო ხახვი, ბიჭო, ყიდულობენ გეუბნები. ბიჭო, აქვე აწყობენ რა, დედისოს ფიცავარ. ბიჭო, მოიცა. ნახ. არი აკაცხობენ მეთქი. არა. აქ კი არა ცხობენ, აქ ჩვენ მდგავართ. იქაცხობენ. Damn it feels good to be a gangster. 5 minutes later. ბიჭო. მაგარი შაურმა და ეს რა შაურმა? სხვა შაურმა. ვაფშე. არა, რა შაურმა? ბიჭო, სხვა შაურმა მივნენ, ვერ გამიგე. რა შაურმაა მეთქი?
სხვა შაურმა. რა შაურმა რა? ახედი. აჰ, ხო გითხარი, სხვა შაურმა. მოგიგე. მართალი ყოფილა. ტივით გაპასუ მამალს გავხარ. ბეტრანა ხევარი ხარ. ოლგაცა ხარ. მამა შენი ვულკანიზატორია. მანჩი გეწკინა. მანჩი ჩო. მანჩარი. მანუ ჩარაბეს ფანჩარა. მანჩი რა გჭირს? გეწკინა? კლინჩო გეწკინა? აუ. გეწკინა? გაწყენინე ხო? მოხვედი? ვაწყენინე? ხო, რა უშველის ნეტა ეხლა ამც? სიმღერა. რა სიმღერა? მიმღეროთ. ოკეი.